ორი იტალიური გრანდის შეხვედრა დრას ვადენ თვალ სამტორია საკუთარ მოედანზე უპირისპირდება ნაპოლის გადადიან სამტორიას ფეხბურთელები შეტევაზე სიმონე ძაძა დეფრელი დაარტყა და 1-0 მესამე წუთზე უკვე სამტორია ამარცხებს ნაპოლის გრეგორ დეფრელი ტრაქში მოხვდა კეპლერი შესანიშნავი გოლი გაიტანა მან 30-იოდე მეტრიდან. კლავს ამდორიას ფეხბურთელები ბურთით ჩაწოდება. ძაძა დაუტოვა ისევ დეფრელი და 2-0. საოცარ ფორმაშია ეს იტალიელი ფეხბურთელი. 2-0 ნაპოლის ალბათ ასეთი დასაწყისი ვერც კი წარმოედგინა. ამგვრეულ წყალში თევზი ადვილად დაიჭირებაო. როგორც მოგეხსენება ნაპოლი წელს ვერ არის ფორმაში და ამით ისარგებლეს სამტორიას ფეხბურთელებმა. თუმცა ახლა რაღაც შეტევის მაგვარი გამონახა ნაპოლიმ. კალეხონი ბურთი დრის მერტენსი, მაგრამ აუღო მეკარე. კარგია, კარგია დღეს სამტორიას მეკარეც. ძალიან კარგ ფორმაშია მეკარე ჟონენიო. შენიერი მაჩია. ჩაწვიან ახლა სამტორიას ფეხბურთელები ჯარიმას, თუმცა არა ცოცხალ კედელს ხვდება ბურთი. გრძელდება შეტევა სიმონე ძაძა ფაბიო ხვალიარელა და ეს უკვე დედის ციგციგია. ციგციგ მამუნა! რა გოლი გაიტანა ფაბიო კვალერამ, აგარში არის 3-0. ფაბიო კვალიარელა! პას ევასება მეტოქისთვის კვალის არევა. შესანიშნავი გოლი გამოიღო ბადიდან ახლა ნაპოლის მეკარემ. შეტევა ისევ სცადა ნაპოლიმ, უნდა და გოლით დასრულება, მაგრამ არა. დღეს არ უმართლებ ნეაპოლიტანელებს.